კუნძულებზე ფიქრობს და შფოთავს ხერგენიი, როგორც მეგობრის რუხა ხელში უჭირავს პატარა გომას. გზებს მეგობრობის შუქურად დებენ, ოცნებას ადარ გამიყოლიებს და ხელს უქნევენ წინარ გემებს, როგორც ზღვის გულზე გაშლილ თოლიებს, როგორც კი ტალღას ჩაჰყვები ქვევით და თვალს დაუწყებს ზღვისფერ თალიღებს, კვლავ ავარჯენზე შედგება გემი და ცალ თვალს შავი ზეწმი დაიღვევს. ელოდებიან ხომალდებს უკან. სხვა კუნძულებზე ფიქრობს და ღელა შფოთავს, გემი კი როგორც მეკობრის რუხა ხელში უჭირავს პატარა კომპასს.